ჯაშუშობის და სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაში ყოფილი ხელისუფლების მიერ დადანაშაულებულები მათი საქმის გაყალბების მონაწილეების დასჯა სითხოვენ. მათი განცხადებით კვლავ უმძიმესი ბრალდების სტატუსს ატარებენ და რეაბილიტაცია ამ დრომდე არ მომხდარა. პროკურატურაში საჩივრების შეტანიდან 3 წლის შემდეგაც აცხადებენ, რომ კვლავ გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა ჯერ არც ერთი საქმე გამოძიებული არ არის. ყოფილი ხელისუფლების მიერ ჯაშუშებად გამოცხადებულთა მოთხოვნები კი ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. ნება უნდა არსებობდეს. 9 წლის წინ ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის ყოფილი თანამშრომელი მისი საქმის ობიექტურად გამოძიების და დამნაშავეების დასჯის პოლიტიკურ ნებას ვერ ხედავს. დღეს სტრუქტურებში მუშაობს ისევ კონტრდაზვერვის სტრუქტურაში ჩემი გამომძიებელი ჯამასპიშვილი. სისტემაში მუშაობდა აგრეთვე ზუმბაძე. მე მაგალითად არ ვიცი სად იმყოფება ამჟამად კონტრდაზვერვის დეპარტამენტი, შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტის მაშინდელი ხელმძღვანელი გენერალ-მაიორი შალვა ჟღენტი. პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესამსახურის ყოფილი მრჩეველი სიმონ კილაძე 2006 წლის 28 მარტს სახელმწიფო კანცელარიაში საკუთარ კაბინეტში დააკავეს. კილაძე უმძიმესი ბრალდებით მის დაკავებას ამერიკის საელჩოსათვის სააკაშვილზე კრიტიკული ინფორმაციის მიწოდებას უკავშირებს. კილაძე კანცელარიაში ქართული და უცხოური პრესის მიმოხილვას აკეთებდა. პრესის დაიჯესტის გადაგზავნა სახელმწიფო უწყებებისა და ამერიკის საელჩოსათვის კი სამსახურებრივად ევალებოდა. ამბობს, რომ მის მიერ მომზადებულ დაიჯესტში სააკაშვილის კრიტიკაც ხვდებოდა. უმძიმესი ბრალდებით ისე გაასამართლეს, რომ საქმეში არც დასახელებულა, რომელი ქვეყნის სასარგებლოდ ჯაშუშობდა. სააკაშვილი საკუთარი იმიჯი დაედასტურებინა, რომ აი მე ვებრძვი, ასე ვთქვათ, იმ მტრული ქვეყნის აგენტები იქნება თუ ჯაშუშები, რომ მე პროდასავლელი ვარ და აგერ ამით ვადასტურებ. ჩვენ ვიყავით ის იმ ადამიანების, რომლებმაც რეალური სახე ვაჩვენეთ წინა ხელისუფლების. და ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ჩვენი დასჯი დაეშინებინა სხვა დანარჩენი, ვისაც სურვილი გაუჩნდებოდა, რომ რამე მსგავსი ჩაედინა. 2011 წლის 26 მაისის ფოტოებს უკავშირებს ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებას გია აბდალაძე. ფოტორეპორტიორის ვარაუდით, სწორედ მათი ფოტოების საერთაშორისო მედიაში გავრცელებამ გამოიწვია სააკაშვილის გაღიზიანება. და 4 უდანაშაულო ადამიანი, მათ შორის პირადი ფოტოგრაფი ირაკლი გედენიძე გაწირა. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ საქმეში ჯაშუშობის დამადასტურებელი არანაირი მტკიცებულება, გარდა მუქარით ჩამორთმეული აღიარებითი ჩვენებებისა არდევს, რეაბილიტაციას დღემდე ვერ მიაღწიეს და ისევ ჯაშუშის სტატუსით დადიან. სამწუხაროა, დღესაც გრიფი არ აქვს ახსნილი ამ საქმეს და საჯარო არ არის. ყველაზე მძიმე მუხლი, რომელიც კი არსებობს იურისპრუდენციაში, მეკლი, რომ ჩვენ ქონდა დაგენებული სამშობლოს ღალატზე მძიმე მუხლი არ არსებობს. ჩვენი პროკურორები მაგალითად, ვინც ჩვენი საქმე შეკერეს, დღესაც თანამდებობებზე არიან რა, პროკოფი ჭანკოტაძე და დავით ხიზანაიძე. ეს 2011 წლის 26 მაისის ეგრეთ წოდებული ყინწვისის სპეცოპერაციის დროს ერთ-ერთი დაკავებულია. როგორც ნიკა გოგუაძე ამბობს, მისი ორგანიზაციის ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობის წევრები თბილისში არსებულ დაძაბულ ვითარებას ყინწვისის სამონასტრო კომპლექსში გაერიდნენ. თუმცა სპეცრაზმა 26 მაისის აქციის მონაწილეებს ყინწვისშიც მიაგნო და 24 ადამიანი კონსტიტუციური წყობილების დამხობის მცდელობის ბრალდებით დააკავა. მისი თქმით, წამების შემდეგ არარსებული დანაშაული 22 დაკავებულმა აღიარა. გარდა აღიარებითი ჩვენებებისა გამოძიებას უშიშროების ყოფილ გენერალთან, თემურ ხაჩიშვილთან ნიკა გოგუაძის საუბრის ფარული ჩანაწერი ჰქონდა, სადაც გოგუაძის თქმით დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება. თუ ვინმეს ჰქონდა განსხვავებული აზრი ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას, აუცილებლად უნდა ყოფილიყო რუსეთის აგენტი. მეტი არაფერი, ეგ იყო მიზანი რა და ყველანაირ სპექტაკლს დაგიდგავდნენ და დადგავდნენ, რომ ეს ხალხისთვის დაემტკიცებინათ. დღეს სპეციალურად ჩამოვედი იმისთვის. ორგანიზატორებისათვის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის ბრალდების წაყენების გარეშე საქართველოში თითქმის არც ერთ მასშტაბურ საპროტესტო გამოსვლას არ ჩაუვლია. კაროჩე გავარა რა, უნიჭოები ხართ. კონსტანტინე გამსახურდია, ცოტნე გამსახურდია, შალვა ნათელაშვილი, გოგა ხაინდრავა, ლევან ბერძენიშვილი და სხვა პოლიტიკოსები მაშინ სახელმწიფო წყობილების გადატრიალების მცდელობაში დაადანაშაულეს. მაშინდელი გენპროკურორის ყოფილი მოადგილის ნიკა გვარამიას ხელმძღვანელობით გაკეთდა ფილმიც, რომელიც საზოგადოებას რუსეთის აგენტურული საქმიანობის შესახებ ამცნობდა. ბადრი პატარკაციშვილის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ერთ-ერთი იყო, რომელსაც სხვა ოპოზიციონერებთან ერთად გადატრიალების მცდელობაში ეტავებოდნენ. მხოლოდ პიარი არ იყო,
მას მოყვებოდა ხოლმე უკანონო სამართლებრივი რეაგირებები, უკანონო ფაბრიკაციები და უამრავი უდანაშაულო ადამიანების პასუხისგებაში მიწევა. ჯაშუშობასა და სახელმწიფო გადატრიალებაში დადანაშაულებულმა ადამიანებმა მათი საქმეების გამოძიების მოთხოვნით პროკურატურას 2012 წლის არჩევნების შემდეგ მიმართეს. ამ მიმართვიდან 3 წელი გავიდა და ჯერ არც ერთი საქმე გამოძიებული არ არის. თავარ პროკურატურაში 3 წლის შემდეგაც ამბობენ, რომ გამოძიება კვლავ მიმდინარეობს და სხვა კომენტარს ვერ გააკეთებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტში კი კილაძის საქმეში მონაწილე ჯამასპიშვილის თანამდებობაზე ყოფნა არ დაადასტურეს.